Ხეს უნდა ვისაუბროთ ჩვენი ქვეყნის მთავარ პარტნიორსა და მეგობარზე USAID-ის ერთ-ერთ მნიშვნელოვან პროექტზე, რომელიც საკმაოდ ზოგადად საკმაოდ ბევრი ინდუსტრიას ფარავს და აბსოლუტურად ყველა მიმართულებით ეხმარება ჩვენ ქვეყანას. ხეს ავირჩიეთ სასაუბრო თემა ენერგეტიკა და საქართველოს ენერგეტიკული მომავლის უზრუნველყოფის პროექტზე ვისაუბროთ, რომლის მთავარი ბიუჯეტი არის 20 მილიონი დოლარი. Თავის კომპონენტებზე, მიზნებზე და ხედობზე ვისაუბრებ თორნიკე ყაზარაშვილთან ერთად, ენერგეტიკაში ინვესტიციების მიმართულების ხელმძღვანელის მოადგილე. დილამშვიდობისა თორნიკე, მადლობა ჩემთან ერთად რომ ხართ ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო საქმით. Პირველ რიგში პროექტის შესახებ უნდა ვიკითხოთ. Მოდი კიდევ უფრო მეტად გვითხარით, რას მოიცავს თავისთავში ეს პროექტი, რა მიზნებს უკავშირდება და როგორი არის თქვენი საქმიანი პროცესები. Și bătănăm, eu și mogă să mă vedem, eu să mă vedem, sunt acum rebels, mă gândesc cu înaxenet, USAID, energeticul i-a fost un copis program, SAI sunt 8 milioane de bugete, sunt program, romanic, stai, oret, sos, dar cel de gag, cel de ba. Am de nehutit risc ca balobași, agnișnul program, am hutit risc parc, și moit, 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 sau sot, ținit admimar tuleba, SAI, energeticul sistem, sta gag mareba, soret mohteș, ceni, hrianet, hrianet, electrosistem, sta energeticul sistem, sta gag mareba. Ასევე ჩვენ მონაწილეობთ საქართველოში ენერგეტიკული ბირჟების გახსნაში, როგორც იურიდიული ხარდაჭერით, ასევე ტექნიკური ხარდაჭერით და ვცდილობთ რომ საუკეთესო დასალური პრაქტიკა გადმოვიტანოთ და გაუზიაროთ ასე თქვა ჩვენი ბაზრის მოთამაშეებს. Მესამე კომპონენტი, როგორც თქვენ ახსენეთ, არის ეს ზუსტად ეს საპილოტო პროექტების ხელშეწყობა, ზოგადად განახლებადი ენერგიების ინვესტიციების ხელშეწყობა და მეოთხე ნაწილი არის უკვე უშუალოდ კიბერუსაფრთხოების, ასე ვთქვათ, ხარისხის ამაღლება და მისი ხელშეწყობა საქართველოს როგორც კერძო ისევე სახელმწიფო უწყებებში. Უშუალოდ ჩვენს საპილოტო პროექტებს რო შევეხოთ, ეს არის პროგრამა, რომლის მეშვეობითაც ორი წელი და ნახევრის განმავლობაში უნდა განხორციელდეს კერძო სექტორთან ერთად არანაკლებ 30 საპილოტო პროექტი, რომელიც შეიძლება მოიცავდეს როგორც განახლებადი ენერგიების წყაროების ათვისებას, ეს ექნება ჰიდრო, ქარი, მზე, ბიომასა თუ სხვა არატრადიციული ასე ვთქვათ განახლებადი ენერგიების მიმართულებები, ასევე მოიცავს აღნიშნული პროგრამა ენერგოეფექტურობის ღონისძიებების გატარებას, მოიცავს პროგრამა ასევე ჭკვიანი სისტემების დანერგვას თქვენს ასე ვთქვათ საკმაოდ საქმიანობაში, ელექტროენერგიის მოხმარების ხარის მართვა, ეს demand side management როგორც ეძახიან და ელექტროენერგეტიკული მართვის სისტემების დანერგვას. Კერძო სექტორი არც ერთი მიმართულებთან არის შეზღუდული, ასე ვთქვათ, არც ერთი დარგის კომპანია ასე ვთქვათ თავისუფალი არ წარმოადგენს მათი იდეები. მთელი იდეა და უმავალი წერტილი ამ საპილოტო პროექტების არის ის, რომ მოხდეს განახლებადი ენერგიების ათვისება და ასე ვთქვათ ენერგეტიკის ინტეგრირება სხვადასხვა ისეთ სექტორებში, რომლებიც პირობითად დღევანდელ დღეს საკმაოდ დიდი ენერგომოხმარების არის და ამ მხრივ მოხდეს ელექტროენერგიის მოხმარების შემცირება, გაკვეთების დანაზოგების გაკეთება და ასევე მოხდეს აღნიშნული პროექტების ასე ვთქვათ გავრცელება ქვეყნის მასშტაბით. პროექტები უნდა იყოს, რატომ ქვია საპილოტო, ხო, უნდა იყოს პირველ რიგში, რომ ის განხორციელებულმა პირმა უნდა მიიღოს სარგებლობა და დაინახოს რეალურად რა შედეგები აქვს იმ მხრივ, თუ მოხდება გარკვეული ტიპის განახლებადების ინტეგრირება მის საქმიანობაში, რა დანაზოგი ექნება და ასევე მას უნდა შეეძლოს, რომ მოახდინოს იგივე ტიპის პროექტების გავრცელება ან საკუთარ ბიზნესში, ან უბრალოდ ასე ვთქვათ მისაბაძი იყოს მის საქმიანობა ამ მიმართულებით. კი ბატონო, თონიკე, ტექნიკური საკითხები გავიაროთ აუცილებლად. ვის შეუძლია მონაწილეობა მიიღოს, შემოიტანოს, განაცხადოს თქვენთან, როგორ არის განხილვის პროცესი, რა ვადაში უნდა დასრულდეს ეს ყველაფერი და ის რა დოკუმენტებთან არის საუბარი, საიმისოდ რომ თქვენ განიხილოთ, მე შეაფასოთ და უკვე დაიწყოთ მათი ხელშეწყობა ორი წლის განმავლობაში. კი ბატონო, გახსენებთ, მინდა წლის 8 მაისს ჩვენ ოფიციალურად გამოაცხადეთ უკვე განაცხადების კონკურსი, რომელიც დასრულდება 29 მაისს. Მონაწილეობა ასე თქვა ამ განაცხადების წარდგენაში შეუძლია ნებისმიერ იურიდიულ პირს, ანუ ეს შეზღუდვა არ არის, რომ კონკრეტული გამოცდილება პირობითად ენერგეტიკის მიმართულებით კონდეს და ამის გამო ასე თქვა პირობითად დაიბლოკოს მისი განაცხადი. არანაირი შეზღუდვა ამ კუთხით არ არის. დოკუმენტები, რაც დოკუმენტების ჩამონათვალი არის ძალიან მარტივი, უბრალოდ უნდა წარმოადგენთ თქვენი იდეის კონცეფცია, რა თქმა უნდა, რაც უფრო დეტალური იქნება, ეს ჩვენს მოგეხმარება და თქვენს რო ასე ვთქვათ სწრაფად და კარგად მოხდეს საკითხის განხილვა და უფრო კარგად გამოიკვეთოს თუ რა საჭიროებები აქვს კომპანიას. წარმოადგენილი უნდა იყოს ასევე დაფინანსების სტრუქტურა, თუ როგორ მოხდება ბენეფიციარის მხრიდან პროექტის დაფინანსება. აქვე მოგახსენებთ, რომ ჩვენი პროგრამის ფარგლებში ჩვენი თანადაფინანსება პროექტის საპროექტო პროექტის განხორციელებაში იქნება თანხმობრივად არა უმეტეს 100,000 დოლარისა, რომელიც არ უნდა აღემატებოდეს მთლიანი პროექტის ჩამურიხებულების 50%-ს.
Factura ჩვენ ამ 100.000 დოლარის ფარგლებში ჩვენ შეგვიძლია როგორც ტექნიკური ასისტირება გაუწიოთ კომპანიას, ჩვენ ასევე ის დანადგარებდა ის მოწყობილებები შეუძიოთ რაც მისი პროექტი ითვალისწინებს და სხვა ტიპის სამუშაოებში ჩავერთოთ. Თანადაფინანსებას რაც შეეხება, აქ ვებინდა დავძინო კიდე დამატებითი ბენეფიტი რა აქ ამ პროექტს არის ის, რომ ჩვენი თანადაფინანსება აღიქმება როგორც კაპიტალში შენატანი ბენეფიცი არის მიერ და შესაბამისად თუ კომპანია სჭირდება სხვა დამატებითი გარე სახსრები, თუნდაც გრანტის, თუნდაც სესხის სახით, მათ შეუძლიათ ჩვენ მიგადავცეთ საგარანტიო წერილი, მას შემდეგ რაც დაიწყოს პრინციპი როგორც გამარჯვებული პროექტი და მათ შეუძლიათ ეს აღნიშნული წერილი წარადგინონ და სხვა დამატებითი სახსრები მოიძებნონ. ფაქტიურად, თუ პროექტი კარგად შეიკრება, იდეალურ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ პროექტი ისე დაფინანსდეს, რომ თვითონ ბენეფიციარს საკუთარი, ასე ვთქვათ, სახსრების დახარჯვა არ მოუწიოს. ეს ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ძალიან დადებითი და პრიორიტეტულია ამ მიმართულების კონკურსებისთვის. Ანუ ფინანსებზე წვდომის პრობლემაც არ იქნება, რადგან უკვე ვალიდაცია იქნება თქვენი მხრიდან გამოვლილი საიმისოდ, რომ ბანკში მივიდეს, წარადგინოს დოკუმენტები და მოიპოვოს დამატებითი ნაწილი. კი ბატონო. თონიკე, კითხვა გამოვიყენებ იმ შესაძლებლობას, რომ საკმაოდ დიდი გამოსკლება გაქვთ ენერგეტიკაში ინვესტიციების მიმართულებით. Საპილოტე მიმართულებებს ეს თანხა რაც არის გამოყოფილი, რამდენად არის საკმარისი, რომ მაყურებელმა ისე არ ჩათვალოს, ალბათ ვინ შემოიტას განაცხადს დეტალურად, იცის ეს ყველაფერი ან გარკვეული ცოდნა აქვს ამის შესახებ, მაგრამ ზოგადად შესაძლებელი თუ არა საპილოტე ვერსიების შეიქმნას ამ ბიუჯეტით, თავისი საკუთარი ბიუჯეტით და რეალურად ის ენერგეტიკაში სარგებელი შექმნა დამატებით. Კი ბატონო, ნახეთ, ძირითადი ორიენტირი მაინც იქნება მიკრო სიმძლავრის პროექტებს. მოდი ასე ვთქვათ, 500 კილოვატამდე დადგმული სიმძლავრის ელექტროსადგურებს, ხო? ეს 500 კილოვატ ელექტროსადგურებს უბრალოდ მაგალითს ვიძახი, რადგან განახლება ეს კუთხით თუ წავალთ. Da, ასეთი ტიპის პროექტების განხორციელებს დღევანდელ საბაზრო ფასებს რო შევხედოთ, საკმაოდ დიდი თანამონაწილეობა არის ის კაპიტალი, ასე ვთქვათ, დავარქვათ კაპიტალი, რაც ჩვენი შენატანი იქნება. ხო, ეს 100.000 დოლარი შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ შეიძლება გარკვეული ტიპის საშუალო ზომის პროექტებით, საშუალო საბაზრო ფასებით, რაც არის თითქმის მთლიანი ინვესტიციის 30-40%-ს შეიძლება მიაღწიოს უშუალოდ ჩვენი შენატანი. რა თქმა უნდა, ეს ამას თუ დაემატება უკვე ბენეფიციარის მიერ შენატანი, ხო, მთლიან პაკეტი, ასე ვთქვათ, ეკვიტი და ასებული იქნება და უფრო მარტივი იქნება დამატებით სახსრების მოზიდვა. რეგიონებში არ ვართ შეზღუდული, აბსოლუტურად მთლიან საქართველოს ფარავთ, ხო არ გვაქვს რომელიმე რეგიონი გამოკვეთილი? არა, არც ერთი რეგიონი თუ ქალაქი ან მუნიციპალიტეტი შეზღუდული ამ მხრივ არ არის. პირიქით, ერთ-ერთი დამატებითი ქულა, ასე რომ ვთქვათ, შეფასების დროს მინიჭებული აქვს ზუსტად ამ რეგიონში დივერსიფიცირებას. ასევე გასათვალისწინებელია აუცილებლად იმ პირებს, ვინც აპირებენ და განაცხადის შემოიტანო, რომ პროექტი უნდა იყოს განხორციელებადი 2 წელიწადზე ნაკლებ დროში და პროექტის სირთულიდან და მის მასშტაბურიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, თითოეულ, ასე ვთქვათ, ვადების კუთხითაც გარკვეული ტიპის ჩაშლა არის ქულების მიხედვით და ძალიან, ასე ვთქვათ, სწორედ უნდა მოხდეს შეფასება ზუსტად ვადებში პროექტების განხორციელება, იმიტომ რომ ჩვენი საექსპერტო ჯგუფიც აუცილებლად მოახდენს იმ წარმოდგენილი იდეების რევიზირებას და იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, პროექტი განხორციელებული არ დარჩეს მაქსიმალურად დეტალურად და სწორედ უნდა იყოს წარმოდგენილი ყველა ის ინფორმაცია, რაც შეიძლება რომ პროექტის განხორციელებასთან იყოს დაკავშირებული. აქვე ტექნიკური კითხვას დაგისვავ ერთს კიდევ. არსებობს ხოლმე პროექტთან დაკავშირებით განსაკუთრებული მიდგომები და ხანდახან ცოტა არასწორად ხდება შევსება. Თუ კი იდეა მოგეწონათ, არის სხვა რამის პრეცედენტი საიმისოდ, რომ შეხვდეთ ადამიანებს, გაუწიოთ კონსულტაცია და უთხრათ, რომ ეს არაგონიურული ვადა არის, ამას მაინც გააკეთებ 6 თვეში ან 2 წელში და არა საჭირო 10 წელი მიუთითო, რაც სრულად არის ამოგდებული, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად თქვენ მთელი თავარი შინაარსიდან. აი ეს ტექნიკური ხასიათის მითითებები, კონსულტაციები, აქ თუ არა ამ ადამიანებს თუნდაც თავიდან კითხვები დაგისვან და შემდეგ შემოიტანონ განაცხადი, რომ მაქსიმალურად უფრო დეტალური იყოს და პატარა ხარვეზების გამო თუნდაც არ დაიბლოკონ და მათი იდეა არ ჩაიყაროს, ასე ვთქვათ, წყალში. Კი ბატონო, მოგახსენეთ, აი როგორც წეგანო ახსენე, 8 მაისს გამოცხადა კონკურსი, 11 მაისს ოფიციალურად ჰქონდა ჩვენ პრეზენტაცია აღნიშნული პროგრამის და იქაც საკმაოდ დიდი დამსწრე საზოგადოება იყო და საკმაოდ აქტიურად მიდიოდა კითხვა-პასუხის რეჟიმში მუშაობა, ასევე ქონდა კიდევ ერთი დამაზუსტებელი შეხვედრა 19 მაისს წინა პარასკევს, რომელთაც ძალიან საკმაოდ აქტიური იყო. კი ბატონო, და პრინციპში 29 მაისამდე, ანუ დღევანდელ დღეს იდეაში სრულდება
Scot kitva pasopis regimshi ushaoba, magram tu isheti sakitkhias romelis interesi ratkmaunda chven ar dauketavt aravis da atkvado chveni es tvat shezlodobi ghia ro ubas uko debisvet mat shekitkhvs. Ese ro miqvet etapebat 29-shi ro dasruldeba proekti da 15 samushao dgeshi chven unda movaqtivant proektis ase tvat evaluationi shepaseba da tsarudgen tuke chven shemdog USAID-is ase tvat reprovalistvis. Am 15 samushao dges galobashi ratkmaunda is kharvezebi rats dadgenili ikneba tu și dați lebeli are o brot să ducate electronului ai să scoală cum în care comunicație te mochte special obhada sabă o sahe mieți proiectat pau da scalva horți lăpta să ce doa pirept im țin reșer ceului proiecte bis adgilzeți și emoți oba să am dugat orți spune tro proiect să dați în pur să da țări am dugat ce să mai Maria Lobaz da is ideea arați act ar mod gele beneficii ar am imărturi ca horți lebădia tu rat cum au două ketesi versia șeilebă rog am o diodesi agneștului idei spargă și rat cum au două inza inșiro grupi 6000, mă da, șelba imi martulebetat galakzot mușaoba. Sabulo jamshi uheshad rom tvkat 29 mais ro tsoda dasruldebes konkursi da akhlobit iulisis pirlal ritskhvebshi ukve chven shegvezleba mimdinare tses aranakneb 5 kompaniastan ase tvkat gavaformot ukve tanamshrobes khershepgurbeba da davitskot ukve mušaoba. Akve mogaxsrem tro chveni programa aris 2 tselda nakhevriani programa aske darcheni 2 tselda nakhevari. Deci, în fiscalul rețelei, tu le-am povestit în septembrie, dar mă mândeam la celălalt septembrie spolom de, am tot, mi-am din rețeu, spicotru, septembrie spolom de minimum, huti proiecte, mai într-o gardă, horțielot, vom avea în listă, asta, când se zvoace, s-o zdau, și tormeti proiecte, boloțe, schide, dar mai trebuie tormeti proiecte. Magram, e să arni și asta, ce era gata, tipic, ce zguduli, uarta, o zdat proiect, roța mi-o acceptat, tu că am isichit, asta, când ține vei garța la tot. Este atunci când am o câte bolii, câteva în buget, era bugetul gawa am tliani tanhe bidean. Am ușurat, am uzdat proiecte. Este atunci când tu tanha dar ceva, ce n-a gărcea unii ori, am ținut tanha și se reinvestire pe mochte. Da, s-a dat mate beti proiecte bidean horțiile. Să am hrivat să doar pola nairet. Salian Didi Madluba, Tornike, ustum robustui, s-a interesat sau obristui, sta im sakme, s-a stat zgumta nerta, dacă te uiți, șoani coeclis, s-a dat sua industrie, sta e hlagamu cu atilat, energetic, smimartul, bit, madluba, de țar mate beti. Didi Madluba.